Dres mai bine, amasheb, amasheb, problemele sunt acestea. Arăvina runda, amasheb, des tunca, moțon tăra, tomat, amasheb, închideți. Ce în șeful zrebit este mis cuela ze muk pharis, s-a dat cuelo de bahari, s-a dat cuela ze sașineli, amasheb. Am video și ce în salat Gogostan Aimanze, da să vei gaute bit, șobeli romas, haus, șevili. Erti situit rom, tkvat kven geludebat zalian saintereso video. Tumtsa makamde minda gitkhat rom 50000-s gamomtseramde gvaqlia sul ragatsa 1700. Shedit arxis istoriashi rogorc old gamomtserebi da gaxtit am arxis navduli legendebi. Am tamash kvia Dude Simulator 5. Svata shoris am tamashi developers aks Dude Simulatoris 5 natsili gamoshvebuli. Bicho ratsudi ferebi ak am tamash bichon titkos Instagramis filtrebi daado da ise gamoushro tamashi anu. Da toulia zmo garet nakhe. Shebilia mankanash chavjde. Eg ari. Mankanashi chavjekit. Bicho ratsudi fizika aks am tamash ratsudia. Ratsuda dadis. Vin mi aris visgan shevzleb ramis khidvas. Bicho ak aravin arari ro ragatsa viqido. Swatashori sisit ragmoachine mopsma shemilia mtamashi. Tamashi vaketeb ro rame amas anu realshi ar vaketeb, anu realshis vaketeb. Unda mividet am katsdan, davai. Opa, ragats animatsia. Uke animatsia ro ari am tamashi uke ragats asaulie. Karebshi nakhi rogor gadian. Da da me damartqes, shvenir. An ra moxta saertu tsarmodgene ar maqs, an ra xteba ratot ganen iseni prosta. Da, ahla ce sunt au ghidot. Aha, e gare. Oi mie. Ca ui ghidit si da kedan zmau. Mancana. Trilat, trilat, zmau, trilat. Ara! Moklet, mega brebo, am tamaș da ucer atidan, otx, otx si mitero, tamaș iko toli, toli ki zalian mi ors. Tore, ise otri kulat sare kutni stam duilat. Am tamaș ki huia robo wakum simulatori. Ki anu esaris ubralo, tu ersa srutis simulatori. Svatashoris mets maqs roboti mtorsas ruti. Shekhedet ram khela. Ar shemizli asve ar vaxseno es tamashi aris 12 gigabaitiani. 12 gigabaiti. Rabin zuri otakhia bicho vin chkhorobs ak. Ra kaiya rosa roboti mtorsas ruti khar bicho? Bicho zaan bin zuri otakhia, ai zaan. Me qvela nagav shevcham nam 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 nam. Level complete. Magari mtorsas ruti var bicho. Mtors qolapav imasavit, rogorc namduli mtorsas ruti. Akhla chven vart sastumros otakhshi da ეს ოთახი უფრო გავს ლავ ჰოტელს, სადაც წყვილები მიდიან ერთად. რა წყვილი იყო ესეთი შემოსული აქ წარმოდგენა არ მაქვს, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ნაგავია მართლაც ერთი ოთახისთვის. რა ნაგავის კი იყო ყველაფერი მოაგროვე. ეგ არის. ახლა შეუშვით ახალი წყვილი ამ ოთახში, იმიტომ რომ რობოტმა ყველაფერი გასუფთავაი. ამ თამაშს დაუწერ 10-დან 7, იმიტომ რომ გრაფიკების მხრივ არის ძალიან კარგი, ზოგ ლოკაციაზე მიჭედავდა კიდეც. ძალიან კარგი გრაფიკები აქვს, მაგრამ მართლა მაგად მიჭედავს. არ ვიცი ახლა ალბათ 30 FPS-ი არის, ანუ. როგორც ისით მე არ მყავს შეყვარებული და დადგა დრო წავიდე გოგოსთან პაიმანზე. ამაში დამეხმარება Table Manners. ბიჭო, ძალიან რეკლამასავით კი გამომივიდა ახლა ამ თამაშის, მაგრამ არა უშავს. ჩვენ შეგვიძლია ვირჩიოთ გოგო ვისთანაც ერთად წავალთ პაიმანზე. ეს არ მინდა, არც ეს არ მინდა. ეს ვაფშე არ ვინა, ჯო. ბიჭია, ბიჭო. აირჩიე ეს გოგო, ეს არის ანა. კაროჩე, ამ გოგომ მთხოვა დავანთო სანთელი. ძალიან გაჭირდება. არა, არა, ყოველი არ დაწვაში დებილო. ორი რას აკეთებ? ეგ არის, სანთელი დავანთე. ღვინონ დავლიოთ, სად არის ღვინო? აგერ აღვინო. არი ნერვიულო? არი ფიქროს ახლა ამ გოგომ რომ დებილი ვარ, თავარია ეგ. აი ესე, ფრთხილად, ფრთხილად. ბოდიში, ბოდიში. So, დაუსხი. მოკლედ ახლა ამ გოგოს აქვს სურვილი რომ ავიღო მარილი და მარილი დავაყარო მის კარტოფილს. ანუ ერთი კითხვა მაქვს, ანუ ამ გოგოს ხელები არა აქვს რომ ანუ მაკეთებინებს ეგეთ რაღაცეებს? ავიღე. ანუ პირში არ გიტენი, პირში არ გიტენი, ბოდიში. დავაყარე მარილი, ეგ არის. ვა, შენი ღვინო დავაქციე, ბოდიში. ბოდიში, არ ნერვიულო. ისურს რატო ეთათუნები? სუდი ადამიანი რიფს ვაკეთებ. მოკლედ ახლა ამ გოგოს უნდა ბრაუნი, აი ეს ნამცხარი რომელიც არის. ა პირში უნდა შეუტენო? ვა, რა რომანტიულია ბიჭო. ვა. გაღიპირე. ეგ არის. ანი გამომივიდა. ოპა, კოცნა, კოცნა, კოცნა ბიჭო. მოკლედ ამ თამაშს დაუწერ 10-დან 7, იმიტომ რომ საკმაოდ სახალისო თამაშია და სამს იმიტომ ვაკლებ, რომ რატო მიწევდა ყველაფრის გაკეთება ბიჭო, ჩემით ვერ ხვდები. ამ თამაშს კი ჰქვია Toddler Simulator. აა ბიჭო, ბავშვის როლში ვარ. ვარწყევ ბიჭო, ბავშვი არწყევს, ღათაობ. მანქანას შეჯდომა შეგვილია. ბავშვი მანქანას ატარებს. მიმართავ ყველა ადამიანს ქალაქში. ფრთხილად იყავით. ოპა, შევიდით სადღაც. გაუწიე.
Kali gauciie, bicho. A, qualapris damtreva shemilia da ragats XP goetsereva. Vertprenia, bicho, zemot. Nakhit ram khala shemilia ukhte. Sasaulia. Vin shekna bicho es tamashi an arezareboda mainz. Amas chezdoma shemilia? A! Nakhit animatsia ra aksia rul saertot. Es ra ari. Ranairad midis. Karebshi rogor gaudivar. Kars ra daimarta. Kars ra daimarta, bicho. Ეს კი არის დიდი სუპერმარკეტი, ხო შემილია აქ შესვლა? შემდეგ გასაკვირად რატომაც აქ საერთოდ არ არის არც პროდუქტები, არც არაფერი. მარა მოლარე დგას. მაგარი ლოგიკა. ძალიან გაბაგული თამაშია, თუმცა მაინც ამ თამაშს დაუწერ 10-დან 4-ს, იმიტომ რომ მექანიკა თაობა შეგვიძლია და პლუს ყველაფრის განადგურება. ამ თამაშს კი ჰქვია გრას სიმულატორი. ბედი დისკო? რა არის ბიჭო ეს? შუაში რასა ტორნადოა თუ რა? ძროხები واردებიან ციდან, ბიჭო. ძროხები ჩა, რას გავს ეს ძროხა, ბიჭო, ეს რა არის? ერთი თვალია გზემოთ, მეორე ქვემოთ, ბიჭო, ეს რა არის? რატო დაქრიან ეს ძროხები ვინმე გამაგებინეთ? ოპა, ბიჭო! ძროხები სტრიალი. Let's go, რა სერიოზული მუსიკა. ოპა. აუ, გადაიწია ძმოხეები. ბიჭო, ცას დახედეთ, რა არის ეს? ცათავის პონჩია. მოკლედ ამ თამაშს დაუწერ 10-დან 2-ს, 2-ს უწერ ზუსტადაც იმ ორიგინალურობისათვის ძროხებთან დაკავშირებით. ახლა კი მოვიდა დრო, ვიყოთ დედის როლში, ნუ რომელსაც რა თქმა უნდა ყავს შვილი, სოსკა გვინდა. სოსკა. სად ნახო სოსკა? აგერ სოსკა. ეგ არის ავიღე. შეუტენოთ ამას პირში სოსკა. კლაპე. გადააგდო? ეგ არის. რა არ მოგწონს? რა არ მოგწონს, ბალღო? ვა, ბავშვი ხელში დავიჭირე. აქ დაგაგდებ. ვაინე რა რა გავაკეთე? რა არ მოგწონს, ბიჭო, მითხარი რა არ მოგწონს, მითხარი რა. სოსკა არის გასაწმინდი. აი ესე. ვაი, მე ამდენი ხანი ეს იყო ბროდ საჭირო. სო, შევასრულე. ძალიან ცუდი მშობელი ვიქნებოდი. ვაი, მე როგორი ცუდი ამბავი ეს. გადავაგდოთ ეს ვაფშე, გადავაგდოთ მეთქი. აა, რა გავაკეთე, ბიჭო, ყველაფერი აყროლდება სახში. იდოს, ახალი პამპერსი უნდა გავაკეთოთ ამას. დავაი. ეგ არის. Let's go. მე უნდა მყავდეს შვილი. მოკლედ, ამ თამაშს დაუწერ 10-დან 6 საკმაოდ სახალისო თამაშია, თუმცა მე ვიქნებოდი ძალიან ცუდი მშობელი.